ეკოლოგიური სამართლის ცენტრი და საქართველოს მწვანეთა მოძრაობა დედამიწის მეგობრები მდინარე ბახვისწყლის ხეობაზე ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობას აპროტესტებენ. როგორც დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე ეკოლოგიური სამართლის ცენტრის იურისტმა ნიკოლოზ მჟავანაძემ განაცხადა, ბახვისწყლის ხეობაში ხუთი ჰესის მშენებლობა სერიოზულ საფრთხეს უქმნის კურორტ ბახმაროს. მჟავანაძის ინფორმაციით ჰესების მშენებლობისთვის უნდა გაიჯახოს 10 ჰექტარზე მეტი ტყის მასივი, რაზე ბიო ფერმერების განადგურებას გამოიწვევს. ნიკოლოზ მჟავანაძის განცხადებით ჰესების მშენებლობისა და მუდმივი სარგებლობის უფლება თურქულმა კომპანიამ მოიპოვა. ფაქტიკოი ურიგენდება რაზიანი მიადგება იქ სისტემა. ჩვენ ბახმაროში ავდივართ, უბრალოდ ჩვენ არ არის კეთილმოწყობილი, ეხა კი გააკეთეს. კურორტი ბახმარო რეალურად დაკარგავს იმ ფუნქციას, რომელიც დღეს მაქვს, ვინაიდან ტყის მასივის განადგურება გამოიწვევს კლიმატის შეცვლას. აგრეთვე ის მშენებლობა, რომელიც განხორციელდება სხვა უარყოფით ზეგავლენასაც ახდენს, აქ არის საქართველოს ხელისუფლების ინტერესები. ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ ამ თურქული კომპანიის უკან დგას ქართველი ჩინოვნიკების ინტერესები. ჩვენ ამას უახლოეს ხანში დავდებთ საზოგადოების წინაშე. მსგავსი მშენებლობები რეკრეაციულ ზონებში არ უნდა გაკეთდეს. და მით უმეტეს აი ამ შემთხვევაში, სადაც ბახმაროს კურორტი არის განლაგებული, ასეთი მშენებლობა ფაქტიურად დაუკარგავს თავის ღირებულებას ამ კურორტს და ფაქტიურად აღარ გვექნება ეს